ნაციური ლოგიკა ნაწილი 2. ში ბოჭკო უფრო გვიყვარს თუ შეტევა? ბოჭკო, შენ შეტევა გიყვარს. ბოჭკო, რა შენ მტერი ხარ რა? ბოჭკო. შენ. ანუ გვიყვარს ბოჭკო არის ჩემი ნომერ პირველი. ჩემთვის შეტევა. ეგ უთხარი. შენ ბოჭკო ეგ უთხარი ვის უთხარ? ხო, მე შეტევა მიყვარს. კაი. რა სურთ კაცებს? სიმშვიდე. ბედნიერი ოჯახი. ბედნიერი ქალი. კაი, უნდა იყოს ბედნიერი, აქ სურთ კაცებს. რა სურთ? შენ რა სურთ? სიმშვიდე. არა, ბევრი ფული. რა სურთ კაცებს? საჭმელი რომ დამახვედრო სახლში. რამდენი შეყვარებული ყავდა შენამდე? ორი. ორი. ორი! ქალების მეტი რა იყო გადა ხო? სკოლაში ხო გითხარ? ექვსი. ექვსი არ არის! აბა არ იცვლება ეგო. მარიამ რამდენი ყავდა? დავაი.